გუშინ დილით გამთენიისას შემოყვანილი იქნა პაციენტი ტრიალაშვილი. ეს პაციენტი იყო ქრონიკული პაციენტი, გულის ქრონიკული დაავადებით, მოცემცემი არითმით, გულის უკმარისობით. ის ხანგრძლივი დროის განმავლობაში მკურნალობდა ქვეყნის სხვა კლინიკებში და იყო რაღაც მედიკამენტოზურ დახმარებას. ამასთან რაც ესე ვთქვათ, მნიშვნელოვანი მომენტი იყო ჭარბი წონა სისუფლე მეორე მესამე ხარისხის. შემოსვლის მიზეზი გახდა ღამით უეცრად განვითარებული ძლიერი ტკივილი წელის და მუცლის არეში. შემოყვანილი იქნა სასწავლო დახმარების ბრიგადის მიერ. თავიდან ეჭვი იქნა მიტანილი თეიქნის ჭვალზე, თუმცა ჩატარებული გამოკვლევებით ეს მომენტი გამოირჩა. შემდეგ მომენტი იყო ძლიერი ტკივილი მუცლის არეში, პაციენტი რამდენჯერმე იქნა კონსულტირებული ქირურგების მიერ, ჩატარდა ორჯერადად ეხოსკოპია, ჩატარდა კონკრეტის რენტგენოგრაფია და ეჭვი იყო და აზრი ჰქონდა იმისი, რომ შეიძლება მისი გულის დაავადებიდან გამომდინარე, საკმაოდ ძიმე დაავადებიდან გამომდინარე განვითარებული იყო ეწოდებული ნაწლავის თრომბოზი, თუმცა რაღაც პერიოდის შემდეგ მის მდგომარეობა შედარებით გაუმჯობეს და ნაწლავთან მოქმედება აღსდგა და ჩივილები მოეხსნა. მაგრამ რჩებოდა ჩივილი მწვნის უკმარისობა და იყო გამოხატული გულის უკმარისობა. პაციენტი შემოსვლიდან რამდენიმე საათში მოგცა დადებითი დინამიკა. მე ვიყავ საქმის კურსში ამ პაციენტთან მიმართებაში, მოგცა დადებითი დინამიკა, თუმცა საღამოს აღარ 8 საათისთვის განვითარდა უეცრად განვითარდა სუნთქვის უკმარისობა, ჯერ წამოვიდა მოცემცემი არითმის ტახისტოლია და შემდეგ გულის გაჩერება. პაციენტი დაუყოვნებლივ იქნა გადაყვანილი მართვის სუნთქვაზე, დაწყებული იქნა გულისძახვა რეანიმაცია, თუმცა სამწუხაროდ გულის მუშაობის აღდგენა ვერ მოხერხდა და დაფიქსირდა ბიოლოგიური სიკვდილი. დაახლოებით 10 წუთი 10 წუთი ამ დროისთვის. და რამ გამოიწვია? გამოიწვია მისმა ძირითადმა დაავადებამ, ეს იყო გულის ქრონიკული უკმარისობა, მოცემცემი არითმია, პერმანენტულმა ფორმამ და სავარაუდოდ არ არის გამორიცხული ამ ფონზე განვითარებული მრავლობითი თრომბოემბოლიები, როგორც ფირთვის, ასევე გულის სისწრაფების. სამწუხარო ფაქტი მოხდა და ჩვენ ძალიან ვწუხართ ახალგაზრდა კაცის გარდაცვალებასთან დაკავშირებით და ექიმები ვართ და ვცდილობთ ყველანაირად ასე ვთქვათ თანაუგრძნოთ და შევიდეთ პაციენტის როგორც პაციენტის, ასევე მისი ახლობლების ემოციურ და ასე ვთქვათ ჯანმრთელობის მდგომარეობაში. ჩვენი ვალი ყოველთვის არის რომ მაქსიმალური დახმარება გაუწიოთ პაციენტებს, მაგრამ სამწუხაროდ ხანდახან და ბოლო პერიოდიდან გამომდინარე, რასაც მე ვაკურდები არა მარტო ჩვენს, არამედ ყველა კლინიკაში, საქმე გვაქვს გადაჭარბებულ, არ ვიცი ახლა გადაჭარბებულ ემოციას გადაჭარბებულს ვერ დავარქვი, მაგრამ სამწუხაროდ გვაქვს აი როგორ გითხრათ, არაადეკვატურ საქციელთან პატრონების მხრიდან. და ახლა ეს ამას გეუბნებით, ახლა ერთი რომ მაქსიმალურად იყო ზეწოლა რატომღაც ექიმებზე, სანამ პაციენტი ცოცხალი იყო, მძიმე იყო და მასთან მუშაობდნენ ექიმები, არაერთი სიტყვიერი შეურაცხყოფა და შემდგომში მოხდა რეანიმაციულ განყოფილებაში პაციენტის პატრონების ასე ვთქვათ შეჭრა, შეურაცხყოფა და ფიზიკური შეურაცხყოფა ამ სიტუაციაში დაცვის კლინიკის დაცვის სამსახური იღებს თავის თავზე ამ პირველ დარტყმას და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენებს დაცვის სამსახურის თანამშრომელს, სიტყვის შეურაცხყოფა ექიმებს, იყო ღამით ტელეფონით ექიმების შეწუხება, ვინც მონაწილეობდა ამ პაციენტის მკურნალობაში და რაღაც მუქარები, გასაგებია ესმის სამწუხარო ფაქტი მოხდა, არავის არც ერთი ექიმის ვერ დამისახელებთ ქვეყნის გულზე, რომ პაციენტის დამძიმება და სიკვდილი ან უხაროდეს ან რაღაც არაადეკვატურად იქცეოდეს ამ მიმართულებაში, მესმის ყველაფერი ჩვენ მოვითხოვეთ, პაციენტი გარდაიცვალა დაავადებით, მაგრამ ჩვენ მოვითხოვეთ სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზა და თუ რაიმე მიზეზი იქნება იმაში, რომ
თუნდაც რაიმე თეორიული გაგვეპარა რაღაც პრობლემა და რაღაცა, ამაზე ჩვენ მზადავართ ნებისმიერ სიტუაციაში ვაგოთ პასუხი, მაგრამ სამწუხარო ფაქტია კიდევ ამბობ, მესმის პაციენტის ახლობლების, მაგრამ ესეთი დამოკიდებულება და ესეთი მოქცევა ან კლინიკის, ან მედპერსონალის, ან რა ვიცი, თანამშრომლების, ნებისმიერი თანამშრომლის მიმართ არის ჩემი აზრით ვანდალური და არა ადამიანური. თუ რამე პრობლემა არის, არსებობს ცივილიზებული ქვეყანა ვართ, არსებობს სასამართლო, არსებობს ექსპერტიზა და ყველა პასუხს გავცემთ ერთმანეთს სასამართლოს და ექსპერტიზის საშუალებით. კიდე რამ იმდენად რთული იყო სიტუაცია, რომ იმდენად დაიძაბა სიტუაცია, მე ამერიკას კი ბატონო მე მოვედი და ჩვენი სამსახურის უფროსები ვიყავით კლინიკაში ყველა, რომ ძიმე პაციენტი, რომელსაც ჭიდაოდა საცეხვო და გადაუდებელი დახმარების პრაქტიკულ შეყვანა ძალიან გაგვიჭიდა რეანიმაციაში, იმიტომ რომ იმდენად არაადეკვატური მომენტები იყო. კიდე ერთხელ ვამბობ, ძალიან მწუხვარ პაციენტის გარდაცვალების გამო, თანაუგრძნობ ოჯახს მის მდგომარეობაზე, მის ასე ვთქვათ, ახალგაზრდა ადამიანის დაღუპვას, მაგრამ ის აქციელი, რაც გუშინ იყო ჩადენილი კლინიკაში, მე მგონია, რომ არანაირ ლოგიკას არ ემორჩილება რა. მუქარები და რა ვიცი, სცენები და ყველაფერი.